მოგეს მობით დიაჯიზე. სან სებასტიანის საერთაშორისო კინოფესტივალმა ქართული კინოს ტრიუმფით ჩაიარა. კინოფესტივალზე საუკეთესო მსახიობი ქალის ნომინაციაში იასუ ხიტაშვილმა გაიმარჯვა. ინფორმაციას ამის შესახებ საქართველოს ეროვნული კინოცენტრი ავრცელებს. ქართული კინოს ტრიუმფის სან სებასტიანის საერთაშორისო კინოფესტივალს. კინოფესტივალის მთავარი ჯილდო ოქროს ნიჟარა გადაეცა დეა კულუმბერგაშვილის ფილმს დასაწყისი და კიდევ სამი მთავარი ჯილდო დეა კულუმბერგაშვილის საუკეთესო რეჟისორი ვერცხლის ნიჟარა, იასუ ხიტაშვილის საუკეთესო მსახიობი ქალი ვერცხლის ნიჟარა, დეა კულუმბერგაშვილი და რატიონელის საუკეთესო სცენარი ჟიურის სპეციალური პრიზი. ვულოცავთ ფილმის მთელ შემოქმედებით ჯგუფს ამ დიდ გამარჯვებას, ნათქვამია ინფორმაციაში. აღსანიშნავია, რომ აღნიშნულმა ფილმმა 4 კატეგორიაში მოიპოვა გამარჯვება. გამარჯვების შემდეგ იასუ ხიტაშვილმა ტელეკომპანია ფორმულასთან ინტერვიუ გააკეთა. იშვიათად მომხდარა, რომ მაღალი დონის კინოფესტივალზე ერთ ფილმს ამდენი ჯილდო მიიღო. რეალურად ვფიქრობ ხოლმე, ავიღებ თუ არა ჯილდოს იმაში, რასაც ვაკეთებ. თუ დავიწყებთ იქიდან, თუ რა პროცესი გაიარა ამ ფილმა კეთების დროს, რამხელა მოსამზადებელი პერიოდი ჰქონდა, რა თქმა უნდა მოლოდინები იყო, რომ ეს ფილმი თავის გზას ნამდვილად დაადგებოდა. ასეთი რამ, რომ 4 ნომინაცია წაიღოს ფილმმა სან სებასტიანის ფესტივალიდან და ასეთი ჰაი კლასის კინოფესტივალიდან, ძალიან იშვიათად მომხდარა. კონკურენციას გვიწევდნენ ნაომი კავასეს ფილმი, თვითონ როგორც რეჟისორი წარდგენილი იყო ტომას ვიტერბერგი, ფრანსუა ოზონი და ასე შემდეგ. ჯერ მარტო ამ სამი ადამიანის სახელი და გვარი არ ვიცი, ძალიან მაგარი დასაწყისია, ამბობს იასუ ხიტაშვილი ინტერვიუში. დღეისათვის სულ ეს იყო, გამოიწერეთ არხირათა, არ გამოტოვოთ მომდევნო ვიდეოები და ლაიქეთ და გააზიარეთ.